ერთ-ერთი ნაწილი ჩვენი ლექციისა არის სფერული ასტრონომიის დიფერენციალური ფორმულები, რომლებიც თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა. ახან ლაპარაკი იქნება ცირეოდენ ცვლილებებზე და ცირეოდენ ცვლილებებზე როგორ არის დამოკიდებული ჩვენი თქვათ გამოთვლები და შესაბამისი ცვლილებები. მოდი შევხედოთ ჩვენ ყველაფერს. Უფრო მშვიდად და დავათვალიეროთ, რანაირად შეიძლება გარდაქმნა თითოეული ჩვენი ცნობილი ფორმულებიდან. მაგალითად, ცვლილება როგორ ვიპოვოთ? აი, ელემენტარულად ავიღოთ სინუსების ფორმულა ერთ-ერთი და გავადეფინიციოთ. Ну, ახლა ამისი დაწვრილებით ახსნა შეიძლება ცხადია. Პირველის წარმოებული მეორეზე გამრავლებული და DA ცხადია. მეორე გამრავლებული პირველის წარმოებულზე და DB. ასევე არის მეორე მხარეც sinus a cosinus b db plus sinus b cosinus a ba. თუ ესაც მივიღებთ, ამას გავყოფთ წინა გამოსახულებაზე, ნახეთ შეკვეცას და ინახავთ sinus b იკვეცება ხოლმე. აქ აღარ აგვაქვს პირდაპირ cosinus a, ეს cotangens alpha, cotangens a ba და ატარა გამრავლების cotangens a da შეკვეცა sinus b, ხოლმე აქ მეორე გაყოფის დროს ხადია სინუსები შეიკვეცება და გვექნება კოტანგენს ბე დპ. მეორე მხრივ, აქაც შეკვეცა ანალოგიურად მოხდება კოტანგენს ბე პატარა დპ, დპ პატარა პლუს კოტანგენს ა დიდი დ ა დიდი. ანუ ჩვენ აქ გვაქვს როგორი ცვლილებები ხდება ასი, ა პატარა, ბე პატარა, ა დიდი, ბე დიდი. ეს დამოკიდებულება არის. როგორც იყო ორი გვერდი და ორი კუთხე, ესეთი არის დიფერენციალური დამოკიდებულება მათ შორის. მცირე ცვლილებათი შეიძლება იცვლებს დანარჩენების ცვლილებას. ახლა ვიყოთ კოსინუსების თეორემა. ისიც გავადიფერენციალოთ. გავადიფერენციალების შედეგად მიღებული გამოსახულება დავაჯგუფოთ ისეთნაირად, რომ ცხილებს გარეთ გავიტანოთ DA ცალკე, DB, DC და DA დიდი. ანუ რა წევრები შევიდა ისინი ცალკე გამოვაცალკეთ. ამისთან გადაწერის შემდეგ ჩვენ უკვე გვაქვს სიტუაცია. ახლა ამ გამოსახულებაში შეგვიძლია ნახეთ აი ჩხილებში რაც ზის ხუთი ელემენტის ფორმულიდან ის არის მინუს მინუს ნიშნით აი უყოლოდ ეს სინუს მინუს კოსინუს b სინუს c ეს ქვედა არის პლუს სინუს b კოსინუს c კოსინუს a ეს ყველაფერი არის მინუს ნიშნით სინუს a პატარა კოსინუს b დიდი აი შევიტანეთ კიდეც ქვემოთა ნაწილში ნახეთ მის ნაცვლად აი ზედა ნაწილში რაც არის გამოსახულება ის კი არის მინუს ნიშნით მინუს სინუს a პატარა კოსინუს c დიდი უცბად გადაიყარა ახლა გამოსახულებები, მართალია ცოტა ხელოვნური გამოყვანა, მაგრამ გიორგი ამის ერთხელ ნახვა და დაწვენება იმაში, რომ ყველაფერი წესრიგში გვაქვს. აი ნახეთ, ამის შედეგად უკვე მიღებული გამოსახულება, გამოსახულებაში სინუსების თეორემიდან აი აქ შევცვალოთ ერთი წევრი, სინუს c სინუსას ნაცვლად შევიტანე სინუს a პატარა სინუს c დიდი. და მე ყველაფერი უკვე გამოვა, რომ შეგვიძლია სინუს a-ზე გავყოთ კიდეც. მეტო რაი შეყვანის შემდეგ უკვე სინუსა იქნება ყველა წევრში. გაყოფის შედეგად გვჭირდება უკვე აი ესეთი პატარა ლამაზი ფორმულა. აი, გვაქვს მეორე ისინი. შევწვდები ფორმულა უკვე მიღებული ალბათ ხდებით ურთიერთპოლარული სამკუთხედების საშუალებით. აბა გადავიდეთ შემდეგ ანალოგიურ სიტუაციაზე. ეხლა ხუთი ელემენტის ფორმულა გავადიფერენციალოთ. იქ ჩვენ კოსინუსების თეორემას გავუკეთეთ იგივე. ძალიან ცივი გადახმების შედეგად მიიღებთ აი ზემოთა ასეთ ფორმულას, ჩახლართოს ასე ვთქვა. თითოეულ მათგანში წევრების შეცვლის საშუალება გვაქვს. და აი ეს გამოსახულება sinus a cosecant კვადრატ b დიდი, ეს იგივეა რაც sinus a პატარა შეფოთება sinus b პატარა sinus b დიდი. თანადვილია და cosecant გადაიყვანეთ sinusში, დაინახოთ აქ sinus კვადრატი იქნება შეიკვეცება პირდაპირ sinusების თეორემა. ანუ sinusების თეორემის ორივე მხარეს sinus b-ზე გაგვეყო. იქიდან არის მიღებული ეს ფორმულა, ამიტომ ანალოგიური სიმარტივისაა შემდეგი ფორმულაც, რომელიდანაც ჩვენ შეგვიძლია აი ეს კოსეგანსიანი წევრი შევცვალოთ ნორმალური კარგი წევრით, აი და შევიტანოთ გამოსახულებაში. აი შეტანის შემდეგ ხედავთ, რომ ქვედა წევრები ერთნაირი იქნებოდა sinus b და sinus b დიდი და მათზე შეიძლება გადამრავლდეს ასე ვთქვათ გამოსახულებები. შემდგომი ცვლილების გახსნით უკვე
და თუ გამოვიყენებთ აი ფორმულას კიდე შესატანი cosinus არის ფორმულა გვერდის მიმართ და კუთხის მიმართ აი ეს ორი გვერდება კიდე შესატანად მივიღოთ საბოლოო ჯამში ესეთ ჩახლართულ ფორმულას რომელიც ბოლნაწილი გვაინტერესებს ჩვენ ნუ cotangens b cosinus c + sinus c cosinus a არის cosinus a პატარა გაყოფილი sinus b ძიცე ძედება პატარას და შემდგომი არის უკვე აი მიღებული ესეთი ცვლილება ამის შემდეგ ჩვენ უკვე მიღებული ფორმულებიდან ყველა აი sinus b და კვიდით sinus b პატარა sinus b ძიცე გამოვდოთ მეთქე იმის შეტანით უკვე წინა ფორმულაში ვღებულობთ ესეთ ამას გამოსახულება ცოტა გადასახმელად თუ გითხრათ ცოტა საწვალებელი კი არა უბრალოდ ცოტა ძელი სამუშაოა მაგრამ მისაღებად რთული არ არის საბოლოოდ მიღებული ყველა დიფერენციალური ფორმულები ერთად რომ ჩავწეროთ მიიღებთ აი ესეთ გამოსახულებას ეს ფორმულები მინდა რომ დაიმახსოვროთ თქვენთვის სადაც ეპირებთ არა და თუ საჭირო იქნება ჩვენ გამოვიყენებთ მას უკვე პოლისებზე პოლისების ცვლების გამო ადგილის კოორდინატების ცვლების შესაფასებლად ხოლო მართკუთხა სამკუთხედებისთვის უკვე ვიცით ჩვენ შეთანხმებული ვართ ვარკუთხა 90-ად დაიწყებთ აქ შეთანხმებას და აღმოაჩენთ რომ ტანგენსების და კოტანგენსების ესეთ გამარტივებულ ვარიანტამდე დავა ყველაფერი ეს ფორმულები მე დაგვიდით რომ იქნებოდა მხოლოდ პრაქტიკულ მეცნიერებაში მაგრამ არ გაცხადეთ პრინციპში რომ ეს მოკლე აღწერით როგორ გამოიყენება აქვე ნახოთ აი ეს არის ჩემი სურვილი ასე ვთქვათ ეს ამით შემოიფარგლება ჩემი სურვილი გაჩვენოთ დიფერენციალური ფორმების გამოყვანა და მე იმედი მაქვს რომ მისი ისეთ სიტუაციის არ უნდა გაფრთხოთ ხოლო გამოყენებაში გისურვებთ დაბლაკებებს